პროდუქტი ბევრი. დრო ცოტა. თემა თავისუფალი. მიზანი საერთო. არჩევანი მრავალფეროვანი. შედეგი განსხვავებული. აქ დამხვდა ძალიან ბევრი და მაგარი ინგრედიენტი. ბევრი ბოსტნეული, ფქვილი, ხორცი, მაგ ანტრიკოტის ნაჭერი, ნეკნები, ქათამი, სოკო, მოკლედ ყველაფერი მაქვს იმისთვის, რომ მოვამზადო გემრიელი, დიდი და საინტერესო კერძი. პირველ რიგში ვფიქრობ, რომ გემრიელ კერძს სჭირდება გემრიელი, ახლად გამომცხვარი პური. ამიტომ ვიწყებთ პურის ცხობას. აქ მაქვს ორნაირი ფქვილი, მაქვს ჭვავის ფქვილიც, რომელსაც გამოვიყენებ აუცილებლად. 500 გრამი დამჭირდება. იქნება უფრო მუქი, უფრო უხეში ცომი. შეიძლება რაღაცები დავუმატოთ თვითონ ცომშიც, რატომაც არა. მარილი, ცოტა მეც გავუკეთებ, რომ ოდნავ მარილიანი იყოს პური. დაახლოებით 1 სუფრის კორძი მარილი. საფუარი 10 გრამი. ეს დაახლოებით თვალით ზომავ. ვფიქრობ, რომ უფრო საინტერესო გავხადო თვითონ პური. შემიძლია დავუმატო ნებისმიერი მწვანილი ან ბოსტნეული, ან თუნდაც სუნელები. აქ აქვს ცოტა როზმარინი და ჩირი. აქ აქვს სხვადასხვანაირი ჩირი, ხილის, აი ქლიავი, რუხ პურს, მე მგონი ყველაზე მეტად მოუხდება ქლიავის ჩირი. ცოტა როზმარინი დავფხვნოთ. 60 გრამი ქლიავის ჩირი. არ მინდა რომ ზედმეტად კბილი გამოვიდეს პური. დავჭრათ უხეშად. ჩავყაროთ. ძირითადი მასა მზად არის, დავუმატოთ წყალი. დაახლოებით 500 გრამ ფქვილს სჭირდება 250 მილილიტრი წყალი. ხო თვალით ვნახოთ, წესით საკმარისი უნდა იყოს. ცომი თითქმის მზად არის, სულ ოდნავ დავუმატოთ ზეთი. 2 სუფრის კოვზი ზეთი, რომ უფრო პრიალა და ხრაშუნა გამოვიდეს პური. შევკრათ ცომი გუნდად და დავასვენოთ 20 წუთით. პურს ვაცხობ კერამიკულ ფორმაში. წავუსვათ ძირზე ცოტა ზეთი. გადმოვიტანოთ რუხი პურის ცომი ფორმაში. და შევდგათ ღუმელში 20-25 წუთით 200 გრადუსზე. გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. რადგან ვაცხობ ჭვავის პურს შავ ქლიავთან ერთად, ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად მოუხდება საქონლის ხორცი. აქ მაქვს საქონლის ხორცის ანტრიკოტის ნაჭერი და უბრალოდ რო არ შევწვა, მინდა რომ მოვამზადო რაღაც გემრიელი და განსაკუთრებული მარინადი. გავასუფთავოთ ხორცი. დავამარინადოთ ხორცი. დავსეროთ რამოდენიმე ადგილას, რომ მარინადმა ჩააღწიოს ბოლომდე და კარგად გაჯდეს ხორცში. ეხლა ავირჩიოთ სუნელები. პირველ რიგში ცოტა ზეთი მოვასხათ თავიდან. მიხაკი დაახლოებით 3 გრამი. საინტერესო იქნება. მეც ექსპერიმენტს ვატარებ. მე მგონი უნდა მოუხდეს მიხაკი. პაპრიკა. ორეგანო. ბაზილიკი, ანუ იგივე შაშკლავი და ბოლოს მაშარაბი. სწორედ ამიტომ ავირჩიე მიხაკი, რომ ვფიქრობ მოუხდება მაშარაბს ძალიან. დაახლოებით 100 მილილიტრი საკმარისია.
და დავუმატოთ ცოტა ზეთი, დაახლოებით 50 მილილიტრი. ხელით კარგად გავჟღინთოთ მარინადით ხორცი და დავტოვოთ მარინადში 1 საათით. ეხლა მოვამზადოთ соуსი. соуსი მინდა რომ იყოს ძალიან ისეთი თან მსუბუქი, თან ძალიან დატვირთული რო არ იყოს, ბევრი გემოთი, რადგან საკმაოდ ინტენსიური გემო ექნება თვითონ მარინადს და არ მინდა რომ გადაფაროს соуსმა ეს ყველა არომატი. ამიტომ ვფიქრობ, რომ სოკოს გამოვიყენებ, ქამასოკოს ძალიან რბილი, ნაზი გემო აქვს, უფრო წვნიანი და გემრიელი გახდება უბრალოდ კერძი. სოკო 100 გრამი ამ პორციისთვის საკმარისზე მეტიცაა. გავჭრათ აი ესე სიგრძეზე. სოკო დავჭერი. ხახვი. პატარა ხახვის თავი. და ესეც ესე პატარა რკალებად დავჭრათ ხახვი. თხლად, მაგრამ ცოტათი დიდ ზომაზე. მინდა რომ ხახვის გემოც კარგად იგრძნობოდეს. გავახუროთ ქვაბი, მოვშუშოთ ხახვი და სოკო კარაქში. კარაქში კიდე უფრო ნაზი გამოვა, უფრო მსუყეც იქნება და რა თქმა უნდა უფრო გემრიელი. 25 გრამი კარაქი. ძირითადად კარაქით ასქელებენ ხოლმე соуსებს. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი მეთოდია ზუსტადაც კარაქით შესქელება. რადგან ფქვილი ან სახამებლის დამატება ვფიქრობ, რომ არომატს მთლიანად უკარგავს соуს. ჩავყაროთ ერთად ხახვიც და სოკოც და მოვშუშოთ, სანამ მუქი ყავისფერი არ გახდება. ეხლა დავუმატოთ შავი პილპილი, მარილი და ცოტა ხმელი ტარხუნა. სულ ცოტა, იმიტომ რომ ტარხუნასაც საკმაოდ ინტენსიური გემო აქვს. соус ჭირდება ცოტა სითხე, ცოტა სიმჟავეც. ამიტომ ვფიქრობ დავუმატებ ან ღვინოს, ან ძმარს, თუნდაც შეიძლება შავი ბალზამიკო, ცოტა მჟავე იქნება, ცოტა ტკბილიც. ყურძნის არომატი ძალიან მოუხდება სოკოს და ხორცსაც, რა თქმა უნდა. და ბოლოს, როგორც თქვი, ყველაზე მეტად მიყვარს соуსის გასქელება კარაქით. ამიტომ დავუმატებ კიდე ცოტა კარაქს. соуსი მზად არის. მივხედოთ გარნირს. ყაბაყი ძალიან უხდება ხორცს. მოვჭრათ ცერად. აი ესე ცოტათი სქელ ნაჭრებად. ჩავყაროთ. სტაფილო ფერშიც ძალიან მოუხდება. თანაც იქნება ხრაშუნა. ყვავილოვანი კომპოსტო. ორი ნაჭერი საკმარისია და ბროკოლისაც გამოვიყენებ. მარილი, პილპილი და პაპრიკა. მეორე მხარესაც მოვაყაროთ მარილი და პილპილი და პაპრიკა. ზეთი დავასხათ გრილზე. და გადავიტანოთ ბოსტნეული გრილზე. ბოსტნეული არ მინდა რომ ძალიან ჩარბილდეს. ანუ ვტოვებთ, იტალიელებს აქვთ ესეთი ტერმინი al dente, ანუ ბოლომდე არ ვარბილებთ და ბოლომდე არ ვწოვთ ბოსტნეულს. ვტოვებთ ცოტა ხრაშუნას. ანუ მაგარია, ოქროსფერი, მუქი ყავისფერი ზოლებია ყაბახს. გარნირი როგორც კი მომზადდება, ამ გრილზევე შევწვალ ხორცს,
რომელიც უკვე გაჟღენთილია იმ ბოსტნეულის არომატით და მთლიანად გაუჯდება ისედაც მარინადით გაჟღენთილ ხორცს. ეს იქნება რაღაც, არ ვიცი, მთელი არომატების ბუმი. ბოსტნეული დავბრაწეთ. ეხლა გადავიდეთ ხორცის მომზადებაზე. მარინადი. ეს იყო მაშარაბი, ორეგანო, ბაზილიკი, მიხაკი და ზეთი. მარილი არ დამემატებია. ერთხელაც კარგად ამოვავლოთ და გადაგვაქვს გრილზე. მარილს ხორცს წინასწარ არ ვუმატებ, იმიტომ რომ აშრობს მარილი, სითხეს აკარგვინებს ხორცს და უფრო მშრალი გამოდის სტეიკი. ამიტომ მარილს დავუმატებთ შეწვისას. ეს ბოსტნეულის არომატით გაჟღენთილ ზეთს ვასხავთ ზემოდან. საქონლის ხორცის სტეიკი იდეალურია მაშინ, როდესაც შემწვარია საშუალოდ, ანუ medium. თითქმის ბოლომდეა შემწვარი, უბრალოდ გული აქვს უფრო ვარდისფერი, წვნიანი და ბევრად უფრო ნაზი. ამ შემთხვევაში მეც ხორცს წვავ საშუალოდ. დაახლოებით 5 წუთი დაჭირდება ერთ მხარეს და 5 წუთი მეორე მხარეს. ისიც იმიტომ, რომ საკმაოდ სქელი ნაჭერია. პრინციპში მაშარაბმა ხორცს გაუკეთა კარამელიზირება. გახდა უფრო პრიალა, მუქი ყავისფერი, გარედან იქნება ხრაშუნა და გული ექნება ვარდისფერი და ფაფუყი. პური გამოცხვა. ეხლა უნდა გაგრილდეს. სანამ გაგრილდება, ავაწყოთ კერძი. ბოსტნეული ჯერ ვულაგებთ ყაბახს, საკმაოდ განიერ თეფშზე, ყვავილოვანი კომბოსტო, ბროკოლი, სტაფილო. მინდა რომ დავჭრათ წვრილად წვანილი და ამოვავლო ხორცი ამ წვანილში, რომ კიდევ უფრო არომატული გახდეს. აქ მაქვს ოხრახუში, ქინძი, მწვანე ხახვი. რაც აყვება მწვანილი, მხოლოდ ის არის საკმარისი. გადმოვიტანოთ გარნირზე და მოვასხათ სოუსი. სოკოები გვერდებზე დაულაგოთ, ბოსტნეულს მოვასხათ. პური უკვე გაგრილდა. ამოვიყოთ ფორმიდან. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად ავითვისე და თითქმის ყველა პროდუქტი ავითვისე და მოვამზადე საკმაოდ გემრიელი, ნოყიერი და ძალიან არომატული კერძი. თავის რუხ ქლიავიან პურთან ერთად. ინგრედიენტი ბევრია, აქედან ძალიან ბევრი რამის მომზადება შეიძლება. თავარი ინგრედიენტი ავირჩიო, ანუ საქონლის ხორცი თუ ქათამი. მეგონი ქათმისგან უფრო მეტი რამის მომზადება შეიძლება. პირველ რიგში გავასუფთავებ ძვლისგან, აბსოლუტურად სუნთლიანად, სუნელებში შევანელებ და რულედს მოვამზადებ. უნდა მოვაჭრათ კისერი, მერე კურტუმო, შემდეგ თები, ნაშასე. არის ორი ფილე კერძის მხარეს, შუაში არის ხრტილი და ამ ხრტილზე უნდა დაუსვათ, ანუ უნდა გავყვეთ ძვალს. მერე მოდის ნეკნები. კასი გამოჩნდა უკვე. სახსრებში უნდა ჩავჭრათ. გადავდივარ ზურგზე. ზურგთან ცოტა ფრთხილად უნდა იყოს აქ. ხორცი თხელი არის, ამიტომ ძალიან ფრთხილად
თითქოს უნდა გავხეხო თქო. ხორცს ვხეხავ ძვლისგან. რაც უფრო დიდი ქათამია, მით უფრო მარტივია გამოძვალვა. ბარძახთან ჩავჭრი ისევ, გადავტეხავ ძვლებს. ისე რომ თლიანი მასა დავიტოვო. თითქმის ბოლოსში ვარ, აქ ძალიან ფრთხილად, აქ თითქმის მარტო კანია. ჯო, კარკასი ამოვიღე. ეს არ გადააგდოთ, ამისგან ძალიან კარგი ბულიონები მზადდება. მაშასე დარჩა ბარძაყი, ბარკალი და ესეც მარტივია. ჩავჭრი. თვითონ ძვალს მოვტეხავ და სუფთას ამოვიღებ. იგივე პრინციპით ბარძაყი. დარჩა ფთის ძვალი და ზუსტად იგივენაირად ამოვიღებ, როგორც ბარკალი და ბარძაყი. და გადავალ მეორე მხარეს. ქათამი უკვე გამოვძვალე, გამოვიდა მარტო სუფთა ხორცი. ამისგან შეიძლება მომზადება მრავალნაირი კერძის, შეიძლება შუაზე გაიჭროს სუნელები მოაყარო, შეწვა გრილზე, соуსები დაასხა. მე მოვამზადებ რულეტს. რულეტი უნდა იყოს ძალიან მარტივი, გემრიელი და ძირითადი გემო ქათმის უნდა იყოს, ხო? მარილი. პირველ რიგში პაპრიკა. შავი პილპილი. და ცოტა ტარხუნა. ამას ძალიან მოუხდება კიდევ ცოტა ინდური სუნელი, ქარი. ყვითელი ქარითან. ქარი უხდება შემწვარ კარტოფილს, ბრინჯს, პასტას და უბრალოდ соуსებსაც. რა თქმა უნდა, აგერ ქათამსაც. ქათამს ძალიან უხდება გახეხილი ნიორი და ასევე კარაქი. ცოტა კარაქი. გვჭირდება დაახლოებით 15-20 გრამი და დრო გადავახვიო. გადავახვიო არის ძალიან მარტივი. ძაფი. ძაფი შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვეულებრივი სახლის ძაფით, უბრალოდ ორჯერ ან სამჯერ გადაკეცეთ. აი, ქათამი შევკარი. წავალ ღუმელს გავაცხელებ. რეჟიმი ზედა და ქვედა წვით, თან დაბერვით და ტემპერატურა 200 გრადუსი. ცოტა ზეთი. მოვათავსებ ქათამს. ზემოდან ცოტა გადავასხავ. და ღუმელში შევაგდებ. ეხლა მოვამზადებ ბალიშს, ასე ვთქვათ, соуს მოვამზადებ ქათმისთვის. გამოვიყენებ ბულგარულს, მწვანეს, წითელს, ცოტა სტაფილოს, ბროკოლიც შეიძლება, წიწაკა რა თქმა უნდა. ცოტა ნიორსაც გამოვიყენებ, ცოტა ჯინჯერსაც გამოვიყენებ, არომატული იყოს. ამას დავჭრი, მოვშუშავ, დავაბლენდერებ და მზად იქნება. დაბალი ცეცხლი, კარაქი, ცოტა ზეთი. კარაქი გვჭირდება დაახლოებით 50 გრამი. დავიწყებ ბოსტნეულის დაჭრას. ორი კბილი ნიორი. ჯინჯერი გემოვნებით დაახლოებით 2 გრამი. მარილი. პილპილი. რადგან მე ქათამს გავუკეთებ ცოტათი ქარი, ბალიშსაც გავუკეთებ ცოტათი ქარის სუნელს. ამას ყველაფერს კარგად ამოურევ. ცეცხლს მოუმატებ და გადავალ გარნირზე.
მე მაქვს ბადრიჯანი, ყაბაყი და მივცემ მრგვალ ფორმას. ბადრიჯანი, პამიდორი 2, სოკო დაახლოებით 4 ცალი. ამას ცოტა მარილი. ამას ეყოფა უკვე. გამოვთავ და დავაბლენდერებ. არომატი აქვს გადასარევი. ამას მოხდება ნაღები. ნაღები მაცივარში მაქვს. ქათმის ბალიში მზად არის. დავბრაწავ სუბუქად ბოსტნეულს. ცოტა კარაქი. ყაბაყი. ბადრიჯანი, სოკო. პამიდორი ბოლოში. ცეცხლს დავუწევ, დაბალ ცეცხლზე. ცოტა მარილი კიდევ. კინძის ფოთლები ბევრი არ მინდა. დაახლოებით 5-6 ცალი. ეს არის დეკორაციისთვის. ცოტა მწვანე ხახვი, 2 ღერი. ესეც დეკორაციისთვის. ბოსტნეული შეიწვა, ბალიში მზად არის, ქათამიც მზად არის უკვე, შემიძლია თებში ავაწყო. გადმოვიღებ ქათამს. არომატი აქვს არაჩვეულებრივი. იდეალურად, აი, ხრაშუნაა და. ჭირდება ერთი ნაჭერი რულეტი. და ცოტა ლიმნის ცედრა. ქათმის რულეტი ბოსტნეულთან ერთად მზად არის. დროა გავსინჯო. მე ბალიში მაინტერესებს ძალიან. კანი ხრაშუნა, ხორცი წვნიანი, ბოსტნეული გემრიელი. ექსპერიმენტი გრძელდება. მე და ვახო როლებს. თამთა დამემართა. აჰა, მე შენი კარგად მესმის თამთა უკვე.